დაანდრო სხვა რამეა საჭირო. აი ეძიებდეთ სასუფეველს სათავსო, ხო უფალი გასწავლის. ხო მარა უთქვია რომ სხვა რაღაცა. ყველაზე მთავარი ეგ არის. როგორ უნდა ეძიოთ ახლა თვალების იქით აკეთცეცებით? ეს გული არის თუმე საბრძანებელი უფლის, ჩვენი გული. აი ამ გულში ჩვენ უნდა შევიტანოთ მადლი ღვთისა. უფლის საიდუმლოებებით, კეთილი საქმების კეთებით, რწმენით, ლოცვით და როცა ეს გული გაგვევსება სიკეთით, სიყვარულით, სიბრძნით, თავგანწირვით, უფლისა და მოყვასისა და ჩვენი სამშობლოსათვის არა, ჩვენ უკვე ვხდებით ის ჭურჭელი, რომელსაც უფალი რასაც უნდა კაი გაგებით, იმას გააკეთებინებს მიწაზე. თვითოულ თქვენთაგანს. ხლა როგორ დავიჯერო რომელიმე თქვენთაგანს, ნებისმიერი პარტიების წარმომადგენლებსაც, რომლებმაც დღეს საქართველოს ესეთ ყოფაში ჩააგდეს ნებსით უნებლიეთ, როგორ დავიჯერო თქვენს შვილებთან ერთად, მარადიული სასუფეველი თუნდაც 100 წლის მერე ესე ხატონად რო ვთქვათ, არ გინდათ? მაგას ვერავინ ვერ დამაჯერებს. შეიძლება იმდენი რწმენა არ გქონდეთ, ხო? რო დაუშვათ მართლა ბოლომდე გჯეროდეთ, ეგა მაგრამ განა სურვილი არ გექნებათ, რომ ნეტა მართლა იყოს უფალი და ნეტა ჩემ ცოლშვილსო, ამ ქვეყანაზე კი არ შევხაროდებ ხოლოდო, ამ ჩემ ლამაზ საქართველოსო, ჩემ მეგობრებსო, არამედ მარადისობაში გაგრძელდეს ეს ბედნიერებაო, თუმცა კიდევ აღმატებულ ხარისხშიო. როგორ შეიძლება ეს არ გინდოდეთ? როგორ შეიძლება გინდოდეთ ჯოჯოხეთში ცხოვრება? თვით სატანისტიც რომ ვიყო, იმასაც ხო გავს ღმერთის მადლი დარჩენილი, ვითაც გასუნთქებს, ხო? შეხო ხვდები რომ რამძიმე ხარ, აძნელია, რა საზიზღარია ეს ცხოვრება მაშინ, ხო, როცა ღმერთის გზაზე არ დგეხარ. შეცხო გაქვს ამის საშუალება, მოინანო. სინანულით არა, პირველი ავაზაკი შევიდა სასუფეველში ხალხო, არც მოციქული, არც მართალი, არც წინასწარ მეტყველი, არც არავინ ქვეყანაზე. ავაზაკი პირველი შეიყვანა უფალმა სასუფეველში. დავით რა დაგველაპარაკა ამით ამ საქმით? მოგცა თვითეულ თქვენთანგანს ქურდებს, რუშებს, ავაზაკებს, ნარკომანებს, საკუთარი შვილის მკვლელებს, საქართველოს გამყიდველებს, მიწის გამყიდველებს და ასე შემდეგ, ასე თვითეულ თქვენთანგანს და თვითეულ თქვენთანგანს მოგცა სინანული დაგვიტოვა. თუ ამ სინანულში ვაჯობებთ ჩვენ ერთმანეთს, იმაში ნუ ვეჯიბრებით რაღაც სხვა რაღაცეებში და ნუგწყის თუ ვინმე ჩვენზე მეტია რაიმეში, თქვათ მეტის მეტი ხო გაგიგიათ რა არის ნათქვა? ხო და მოდი შევეჯიბროთ ამ სინანულში და ნებისმიერი ჩვენთაგანი ცოდვილი ღმერთმა პირველი გახადოს ღირსი, ჩაიღვაროს მისი მადლი და აი ეს სასუფეველი იპოვოს მიწაზე. ბრავო და აი ვერც გაგაჩერე ზარი ეთერში და მოეწყო გენიალური.